Samokalako sektorisa da biznesis mier xelisuflebisvis tsaqanebuli ultimatumis vada amoitsura. Amieridan mesame sektori mkatsri regulatsiebis gaukmebas upro radikaluri formebit moitkhos da shenobebis piketirebas daiqebs. Bolo gamaptkhelebeli aktsia aktivistebma dges mtavrobis kantselariasan gamartes. Mtavrobis saxta misulebma kartuli otsnebis xelisuflebas transportis amushavebisken da komendantis saatis gaukmebisken kidev ertkhel moutsodes. Ასუხისმგებლო განცხადებები მე უბრალოდ მაოცებს. როდესაც იძახი რომ ჯერ რა დროს ბიზნესის გახსნა, სკოლა უნდა გაიხსნას, თუ ბიზნესმა ბიუჯეტში ფული არ შეიტანა, როგორ გაიხსნება სკოლა? Როგორ მიიღებს ის საჯარო მოხელე ხელფას, რომელსაც ასე ეშინია და მოგვიწოდებს რომ არ გამოხვიდეთ სახლიდან. მითხარით სახელმწიფო ბიუჯეტი როგორ უნდა შეივსოს? ეკონომისტები ცოტა გონზე მოვიდნენ, იმიტომ რომ ეს ქვეყანა მიდის იღუპება, გადაიჭეხება. სხვადასხვა ჯგუფის წარმომადგენლები და შეკრებელები განსაკუთრებულად გამოირჩევა ის ადამიანები, რომელთაც უშუალოდ შეეხოთ, მათ დარგებს შეეხო, არის სამთო ტურიზმის წარმომადგენლები, ხელოვნებისფეროს წარმომადგენლები, რომლებიც უმუშევრები დარჩნენ კი არა, უბრალოდ ხელისუფლება არ ესაუბრება მათ, არ ეუბნება თუ კონკრეტულად რა გეგმები არის, თორემ შეიძლება სოციალური შეზღუდვები ესე ერთმანეთს არ მოიხსნას, მაგრამ ხელისუფლება აუცილებლად უნდა იყოს კომუნიკაციაში ამ ადამიანებთან, ხეს ადამიანები ხედავენ, რომ ბიზნესის სფეროს წარმომადგენლები, რომლებიც ოცნებასთან თანამშრომლობენ, არიან პრივილეგიურ მდგომარეობაში, თვითონ არ არიან ესეთ მდგომარეობაში და საერთოდ ყურადღების ღირსადაც არტულიან. ამიტომაც ეს უსამართლობის განცდას აჩენს და სანამ ეს მდგომა არ შეიცვლება ხელისუფლების, მანამდე იქნება სისტემატური აქციები. მრავალ ამპულაში ვარ ამ შემთხვევაში წარმოდგენილი, პირველი როგორც მშობელი, რომელიც ვაპროტესტებ ონლაინ სწავლას, იმიტომ რომ აბსოლუტურად არანაირ შედეგს არ იღებს ჩემი შვილები ონლაინ სწავლებით. მეორე ის, რომ მინდა რომ აღდგეს ტრანსპორტი, იმიტომ რომ აკადემია ერუდიტის დირექტორი ვარ და მინდა ჩემი თანამშრომლები გადაადგილდნენ ნორმალურად და მომეცეს საშუალება როგორც მცირე ბიზნესის წარმომადგენელს, რომ მათ მივიცეს შესაბამისი ხელფასები და იმიტომ რომ უმეტესობა არის ჩემს ხელფასზე დამოკიდებული. კონკრეტულად ჩვენი პროტესტის მიზანი და სრულიად აი ამ საზოგადოების პროტესტის მიზანი არის, რომ მოიხსნას ის უსამართლო რეგულაციები და შეზღუდვები, რომელიც ამ წუთას მოქმედებს. უსამართლოდ. კანცელარიასთან დღეს გამართულ აქციას გარემო ვაჭრეები და კულტურის სფეროს წარმომადგენლები შეუერთდნენ. მთავრობის სახლის წინ მივიდნენ პოლიტიკოსებიც, რომლებიც ამბობენ, რომ მთავრობა გაუაზრებელი ეკონომიკური პოლიტიკით ისედაც გაჭირვებულ ხალხს კიდევ უფრო აღარიბებს. ყველაზე მნიშვნელოვანი რატომაც დღეს აქ უნდა იდგას ყველა, ეს არის ის, რომ თუ რამოდენიმე დღეში არ გაიხსნება ქვეყანა, არ გააგრძელებს ბიზნესის საქმიანობას და ადამიანები სამუშაოს არ დაუბრუნდებიან, ქვეყანა ჩავარდება ძალიან მძიმე მდგომარეობაში. დღეს მე მოვისმინე განცხადებები პრემიერ-მინისტრის, მათ შორის ექიმების, ანუ ეპიდემიოლოგების და ეს იყო განცხადებები, რომელიც უბრალოდ შეურაცხყოფას აყენებს თითოეულ იმ ადამიანს, რომელსაც ძალიან მძიმე მდგომარეობა აქვს. შეზღუდებს, რომელიც არის დაწესებული ქვეყანაში, რომელმაც ასობით ათასი ადამიანი დატოვა შემოსავლის გარეშე და უამრავი ადამიანი გაწიდა სიკვდილისთვის. მაგას ვაპროტესტებ. მინდა რომ ქვეყანა გაიხსნას ყველანაირი თვალსაზრისით, ყველა შეზღუდა რომ მოიხსნას, როგორც საჰაერო ფრენებზე, ისე ქვეყნის შიგნით ყველა რეგულაცია რომ გაუქმდეს. მე ვარ საპროტესტო აქციაზე მოსული. კონკრეტული გეგმები ორგანიზატორების როგორია, არ ვიცი. ვიცი რომ პიკეტებას აპირებდნენ, მაგრამ არ გონია რომ ადამიანების ამ რაოდენობით ახლა პიკეტება შესაძლებელი რეალისტური იყოს. მაგრამ ვაი, მე ვაპირებ პროტესტის გაგრძელებას. ისინი ვიცი რომ ამ გაწყობაზე არიან, დანარჩენს დრო ვიჩვენებს. ეს არის იმ არაგონივრული, არაპროპორციული რეგულაციების მოხსნა ეტაპობრივად, კი ბატონო, გარკვეული რეგულაციების შენარჩუნებით, კონტროლით, მაგრამ ამის მოხსნა არ არის შეუძლებელია, ასეთი არაპროპორციული არაგონივრული შეზღუდვების არსებობა და გაგრძელება უვადოდ. ამას ეძღვნება დღევანდელი პროტესტი. მთავრობის კანცელარიასთან დღეს გამართულ აქციას წინ საკოორდინაციო საბჭოს ხდომა უწყობდა. რამდენიმე დღიანი ხმამაღალი პროტესტისა და ქუჩის აქციების შემდეგ ხელისუფლება შეზღუდვების შემსუბუქებაზე დაფიქრდა, თუმცა გარკვეული პირობაც წამოაყენა. მიხეილ ჩხენკელის თქმით, თუ ახლოს ერთ კვირაში დადებითობის მაჩვენებელი 4% ჩამოცდება, საბჭო სკოლებისა და ბაღების გახსნაზე იმსჯელებს. 4%-ზე თუ ჩამოვა, შვიდღიანი მაჩვენებელი საშუალება გვექნება, რომ სასწავლო პროცესი თბილისშიც, რუსთავშიც და ქუთაისშიც უკვე გავაგრძელოთ საკლასო ოთახებში. აქვე მინდა აღვნიშნო ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება, რომ ჩვენი სისტემა, განათლების სისტემა სრულ მზადყოფნაშია, რომ სასწავლო პროცესი სკოლებში გაგრძელდეს იმ თვალსაზრისით, რომ თვითონ სკოლებში სამედიცინო პროტოკოლი იქნება ზედმიწევნით დაცული.
Çenkelis mir dres წარმოდგენილი გეგმა არ ადამაჯერებელი აღმოჩნდა მშობლებისთვის. Ამბობენ რომ სწავლის განახლებამდე ერთი თვით ადრე მათ ისევ არ აქვთ გარანტია რომ ბავშვები უსაფრთხო გარემოში ისწავლიან. Რაც თქვა მინისტრმა რომ სამედიცინო პროტოკოლები იქნება დაცული, იმედი მაქვს რომ იქნება დაცული, თუმცა სამედიცინო პროტოკოლები არ არის ის რასაც მხოლოდ ის რასაც რაც მისცემდა მშობლებს დამშვიდების საშუალებას. წინა გამოცდილება გვეუბნება რომ ჩვენ ვერ გვექნება იმედი რომ დადასტურებულად ყველა ის გეგმა განხორციელდება რომელიც დაისახა წამს მთავრობამ. Ქვეყანაში გამოცხადებული მკაცრი შეზღუდვები რომ მცირე და საშუალო ბიზნეს გაკოტრების საფრთხის წინაშე აყენებს, ეს ბიზნესის წარმომადგენლებმა მთავრობის ეკონომიკურ გუნდს შეხვედრაზე კიდევ ერთხელ უთხრეს. ყველაზე დიდი დარტყმის ქვეშ ზამთრის კურორტები არიან. შეხვედრის მიუხედავად მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება რომ სათხილამურო კურორტები არ გაიხსნას. როგორც ვიცე-პრემიერი მაია ცქიტიშვილი განმარტავს, კურორტებზე დამსვენებლების ერთდროული თავშეყრა კორონავირუსით ინფიცირების მაღალ რისკს წარმოადგენს. ამიტომ ისინი პირველი თებერვლიდან მუშაობას ვეღარ აღადგენენ. Იმიტი უკვე ამოწურეს ფაქტიურად შეუძლებელია მათთვის არა თუ ოპერირების ჩვეულებრივ რეჟიმში გაგრძელება, არამედ ვინც დახურული არიან მომავალში საერთოდ წარმოდგენაც არ აქვს როგორ შეიძლება ფუნქციონირება აღადგინონ. მოგვაწოდეთ რა გჭირდებათ, როგორ გჭირდებათ, რომ როგორ დავიწყოთ, რანაირად დავიწყოთ. Ნუ მე ვფიქრობ, რომ ეს დაგვიანებულია თავისთავად, რა გჭირდება, როგორ გჭირდება, ვიძახით უკვე რამდენი თვეა, ხო ეს ხო არ არის, რომ გუშინ დავიწყეთ ამაზე საუბარი. ამიტომ ძალიან კარგად იციან რა გჭირდება. სამწუხაროდ დღეს სადავეები, მართვის სადავეები გადაწყვეტილებებში ეპიდემიოლოგებს აქვს. სოფლიოში არცერთი ქვეყანა არ არის სადაც ჩაკეტილი არ საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ოქსფორდის უნივერსიტეტის კვლევით 180 ქვეყნიდან ყველაზე რთულ პირობებში, რომელიც რეგულაციები არის მიღებული სახელმწიფოს მიერ, ქვეყანა საქართველო არის მერვე ადგილზე. Ranabis gadadgams khelisupleba da shemsubukteba tu ara regulatsiebi pirl martamde es gadaqoteleba mtavroba muakhlos dghebshi unda miigos gakharias gundi ki akhla epidemiologiur situatsias akvirdeba romeli chezgudebis gaukmebis mtavari mizezi unda gaxdes.